საქართველოს ეროვნების კიდევ ერთი წინასაარჩევნო შეხვედრა, რომელმაც დაპირისპირების ფონზე ჩაიარა წალენჯიხაში სოფელ ობუჩი მაჟორიტარობის კანდიდატმა გიორგი ნაჭყობიამ მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. მან შეკრებილებს კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და არჩევნებში მონაწილეობის კერ მოუწოდა. ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე მხარდამჭერმა შეხვედრის ჩაშლასთან და მათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს თაღლითები და ქვეყნის მოღალატეები უწოდეს, რასაც შეხლა შემოხლა მოხლა. ვინც იმასთან ხარდამჭერ იმას არ ვეჩხუბები და არა ბატონო ჩვენ მომასთან გასვარა არის ბატონო ამას ადი დაბა ბანჩო ჰომები სიგრესთან ზები ვეჩხუბა ეს ყველგან მოხდება და ყველგან იქნება. იყო ერთი გალბატონი, რომელიც მე ჩემის ვარაუდით შეიძლება არც იყო ესე, ჩემის ვარაუდით შეგნებულად იყო დარიგებული, იმიტომ რომ მე გუშინ ვესწრებოდი ალასანიასთან, როდესაც იყო უბრალოდ ივანიშვილის მიერ იყო წარდგენილი დეპუტატების კანდიდატად ზუგდიდან ალასანი. ამ შეხვედრაზე ზუსტად იგივე ტიპიური შეკითხვა დაესვა ივანიშვილს. თითქოს და მეგრელებზე, მეგრელები განაცხენებული არიან, თბილისში ცუდად მოიხსენიებენ მეგრელებს და რაღაცა ასეთი მიდგომა იყო ორივე შეკითხვაში დაფიქსირებული.